მემენდაფაშის ძის 36 ნომერში მცხოვრებლებს ჭერის ჩამონგრევის საფრთხე ემუქრებათ. ნახევრად ჩამოვარდნილ ჭერს უსტარულად შეკეთებული ხის ფირფიტები და ორიოდერ კინის ბოძი იკავებს. პრობლემის მოგვარება სხვადასხვა უწყებაში ადგილობრივები 2009 წლიდან ცდილობენ. Მოვიდნენ 2009 წელს ხელშეკრულებით, უნდა დაეშენებიათ ზევით მანსარდის ჩვენ საცხოვრებელ ფართზე. ხელშეკრულებაში წერია, რომ კედლები უნდა ყოფილიყო ქვის, გაკეთდა ყველაფერი ხის. ყველა ოთახებში იგივე რაც სამი ოთახზე დაშენდა, სამი ოთახში წერი ჩამოყრილია და ვარ ფანჯრები ჩასვეს გარედან ამოლესეს, შიგნიდან დატოვეს ისე და რომ უთხარი გელამახარზე, ასე მითხრა ქალბატონო, შენ რემონტს თხოვ სახშიო. მარიამ ბაკურიძე იხსენებს, რომ მანსარდის დაშენება მერიამ 2009 წლის დეკემბერში დაიწყო, მაშინ გამუდმებით წვიმდა, თუმცა იყო შეთანხმება, რომ ნგრევის შემთხვევაში ყველაფერს პირვანდელ სახეს დაუბრუნებდნენ. წლების განმავლობაში მერიაში გაგზავნილ წერილებზე სხვადასხვა ხელმძღვანელი პირისგან ერთი და იგივე შინაარსის პასუხი მიდიოდათ. მოსახლეობა არ კვდა, რომ პროექტი მერიის დაგეგმარების სამსახურთან შეთანხმებული არ იყო, რომ ბინები აქ სამშენებლო სამუშაოების დაწყებამდეც ავარიული იყო და სხვა. წერენ, რომ ყველაფერი ავარიული არ არის სახლი, მშენებლობა მიმდინარეობს პროექტის მიხედვით, საშიშროება არ არსებობს ჩამოვარდნის და რაც შეეხება იმას, რომ თუ ჩამოვარდა და გაფუჭდა რამე, ყველგან, ესე იგი, დაუბრუნდებოდა ყველაფერი პირვანდელ სახეს. ეს ბზარებიო რაც იყო ჭერზე, მანამდეც არსებობდა, სანამ ჩვენ დავიწყებდით დაშენებასო. მემენდაფაშიძის 36 ნომერში მცხოვრებლებს ხელიართ შენობის მიღება ჩაბარების აქტზე მოუწერიათ, თუმცა იგი მაინც სრულყოფილ დოკუმენტად ცნეს. მათგან დამოუკიდებლად წარმოქმნილი პრობლემების გამო მეზობლებმა საჩივრი შეტანა პროკურატურაში ცადეს, სადაც სამართლებრივი პასუხისმგებლობის მიზეზი ვერ დაინახეს. მშენებლობა დაждდა 900,000. შეამოწმა, რომ ეს არ არის სისხლის სამართლის საქმე. უბრალოდ ინტერვიუსავით აიღენ, დაკითხენ, რომ რაში იყო საქმე, წავიდნენ მერე დაკითხეს მერიის თანამშრომლები, იმათმა გადმოუღეს ეს ხელშეკრულებები და რაღაცეები და რაღაცეები და ჩათვალეს, რომ ესე იგი არ იყო ეს სისხლის სამართლის საქმე. სამშენებლო სამუშაოებს აქ შეეპესე ფიროსმანი აწარმოებდა, როგორც დაზარალებული ოჯახები ამბობენ კომპანიაში ბოლოს განუმარტეს, რომ უხარისხო მშენებლობის მიზეზი დაჩქარებული ტემპით მუშაობა გახდა. ბოლოს რო შევაწუხოთ, ასე გითხრეს, რომ ჩვენს წინამთავრობის მსხვერპლი ვართ. Და ამიტომ ვერაფერს ვერ დაგეხმარებით, სადაც გინდა იქ გუჩივლეთო. ვაჩქარებდნენ, გავკოტრდითო. წყალი არ ჩამოვიდეს, შეგნით თხოვთ იმას და რაც დაგვიზიანდა, რასაც თვითონ ამბობდნენ, რომ რაც დაზიანებული იქნება, ჩვენ იმას შევაკეთებთო, შეაკეთონ. დღეს მათ დახმარებას ბათუმის საკრებულო პირდება. ასეთ შენობების ნუსხა აღინუსხება და შემდეგ მოხდება პირველი აუცილებლობის, თქვათ, რიგში ვინც არის, იმის მიხედვით, რიგითობის მიხედვით ამსახლებს ზე მუშაობა, ზოგი გამაგრდება, ზოგი დიახცასვედა ვიწყებთ. სამშენებლო კომპანია ფიროსმანთან დაკავშირება ჩვენთვის შეუძლებელი აღმოჩნდა, მსგავსი პრობლემები კი ქალაქში ათობით კორპუსს აწუხებს.